მუშა ფუტკრი სიცოცხლის ხანგრძლივობა ძალიან ხანმოკლეა. თქვენ ნახება სიცოცხლის მეტი არა, მაგრამ დედა ფუტკარი 4 წელს სიცოცხლის მეტი. თან პატარა ზომისა იმას 21 დღიანი ციკლი აქვს, რომ მუშა ფუტკარი დაიბადოს, გამიგე და ამას 16 დღე. რა შეა საქმე? რატო ხდება ეს ასეთნაირად, რომ და სიცოცხლის ხანგრძლივობა იმას თქვენ ნახება რა მეტი ხო თქვი? იმიტომ რომ დედა ფუტკარი მთელი პეცხისდების მთელ პერიოდში მინამდის იმკვეცხისდებელია, სული იკვებება სადედე რძით. იმიტომ რომ სადედე რძეში არის ზრდის ჰორმონები, სიცოცხლის გამახანგრძლივებელი ჰორმონები და ამას უნდა მივაწეროთ ზუსტად, რომ დედა ფუტკრის ხანგრძლივობა სიცოცხლისა ესეთი დიდი რატომ არის და ტანათაც დიდია და ბიოლოგიური განვითარების ციკლის ყველაზე მოკლე. მეორე ინდივიდი ეს არის მდედრობითი სქესისა, იგივე მუშა ფუტკრებიანი. ეგენი 0.1 გრამს იწონენ. ნახეთ როგორი ესა პატარა ზომისა თანაც 15 მმ-ია. ანუ 1.5 სანტიმეტრს აღწევს მისი ზომა და 10 ცალი მუშა ფუტკარი იწონება 1 გრამად. აი რამდენი შრომა აქვს ჩასატარებელი ამას და სულ 10 ფუტკარი 1 გრამსაც კი არ იწონის და როგორი პროდუქტიული არის ეს მუშა ფუტკარი. მუშა ფუტკარი თავისი უჯრედები აქვს, დედა ფუტკარს თავისი უჯრედები აქვს. ეს ეხლა რომ ვილაპარაკო ამაზე ძალიან შორი მასალაა და ამიტომ მარტო ჯერ ესეთი ეს არ არის ისეთ რომ მათემატიკა სკოლის პროგრამა რომ გავყვეთ და ერთი მეორეზე ავაგოთ. ეს ხანდახან თხოულობს ხოლმე ეს მასალა, აი ცოტა შორი მასალის გახსენებასაც, რომ ცოტა კარგი წარმოდგენა რომ შეგექმნათ. ამიტომ მუშა ფუტკარი ძალიან პატარა არსებაა, 21 დღის შემდეგ იბადება, გაივლის ბიოლოგიური განვითარების სრულ ციკლს და მერე უკვე იწყება კატეგორიებად დაყოფა. პირველი დღიდან დაბადებული ფუტკარი 18 დღემდე ძიძაობს, ძიძა ფუტკრის მოვალეობას ასრულებს და ესე იგი ბარტყსულის უჯრედებს ასუფთავებს, სანიტარულ ჰიგიენურ წესებს აწესრიგებს, ნექტარის შემოტანილ ნექტრის გადამუშავებას ახდენს, შემოტანილ ყვავილისთვის ჩატკებნას ახერხებს ოჯახში და მრავალი სხვა. 18 დღის შემდეგ, 18 დღემდე ფუტკარი არ ცინესტრება. მართალია ნესტარი უნვითარდება ძიძა ფუტკარს, მაგრამ დანესტრას არ აწარმოებს, იმიტომ რომ აგრესია 24 დღის ფუტკარს უშდება. როდესაც უკვე 18 დღიდან გადაბა ფუტკარი მოღალე ფუტკრის სტადიაში, აქ თაობათა შეცვლით მიმდინარეობს ოჯახის განვითარება. გამიგეთ და 18 დღის შემდეგ უკვე მოღალე ფუტკარია. მოღალე ფუტკარმა, რომელიც 18 დღის შეუშვა თავისი საქმიანობა, გადასა ახალ წარმოშობილ თაობას. თაობათა შეცვლით ხდება ოჯახში ფუტკრების განახლება. აი ეს არის მუშა და მოღალე ფუტკარის იყოფა მზვერავ ფუტკრებად, დარაჯი ფუტკრები და ყველანი ასრულებენ, არასოდეს არ გაიმეორებენ შიდასკის სამუშაოებს ესენი. იმათ თავიანთი დაბალება აქვს, თავიანთი საქმიანობა აქვს და ყველა თავთავის საქმეს ასრულებს, მაგრამ ბრძოლა არის ყველა ერთისათვის და ერთი ყველასათვის. იქ არ არის განაწილებული, რომ მაგალითად პირველ რიგში პატივისცემთ ამას ან იმეორე ფუტკას ან მახინჯი ამანტყოფი, რა თქმა უნდა, არ ჭირდებათ მაგას, მაგრამ დედას კი ძალიან კარგად ობლიან. ფუტკარი დღესაც იმავე საქმიანობას აკეთებს, რასაც ველურობაში აკეთებს. მე ხო თქვენ გითხარ, რომ ფუტკრის მოშინაურება არ შეიძლება მეთქი. იცით, ბევრისგან ეს გამიგია ესეთი ტერმინი, რომ ფუტკარი მოიშინაურა. მოშინაურება კი არა, შინაური მეფუტკრეობა ქვია. იმიტომ რომ თუ მოიშინაურე, მაშინ შენ უნდა გააკეთებინო ის, რაც შენ გინდა. ეგრე არ არის. ჩვენ ჩასაფრებული ვართ ფუტკრის სამუშაოს ასრულებს და ჩვენ იმას მე ვაცლის ჩვენ იმას და ფუტკარ ჯერჯერობით არაფერი არ გაუკეთებია ისეთი, რომ ადამიანის დავალებით შეასრულოს. გამიგე და მოშინაურება ხდება ძაღლის, აკლემის და უშა ძროხის მოშინა, იმიტომ რომ ადამიანის ხელით იკვებება, ადამიანი აძოვებს ბალახს და სხვა. ერთი რამეა განსხვავება კიდე ის, ყველა შინაური ცხოველი ბუნებას თან, აი აფუჭებს, ტოტებს ჭრის, ნაკოფებს ჭამს, ბალახს ჭამს, ყველაფერს, სადაც კი ფეხს დადგამს, ყველაფერს პოვს სიტყვაზე. მაგრამ ის მე სამაგერ პროდუქციას კი გვაძლევს ჩვენ, მაგრამ ფუტკარი არასოდეს არაფერს არ აფუჭებს. აბსოლუტურად. ზოგიერთი ცით რას ამბობს, რომ აი მეზობლებს შორის დავაა ხოლმე, რომ რაც ფუტკარი მოიყვანა ჩემ ვენახში, კარგი მოსავალი ვერ მივიღე, რომ ვენახს აფუჭებს. არავინ არ დაიჯეროთ, იმიტომ რომ ყმები ფუტკარს ისე აქ მორგულათ,
ძალიან გაკეთებული რომ მას არ შეუძლია რომ გახორიდოს და იქიდან ამოიღოს გახორეთ ილიდან კი ბატონო ჩაკობს ამ ეს ხორთუმის და იქიდან ამოწოს მაგრამ მაგას გახორეთ არ შეუძლია მაგრამ სხვის გაფუჭებულზე მიდის ფუტკარი რომ ბუნებაში არაფერი დაიკარგოს და არ ისარგებლოს ამიტომ თვითონა ისარგებლოს და შემდეგი არის უკვე მამალი ფუტკრები მამალი ფუტკრის ბიოლოგიური განვითარების ციკლი 24 დღეა მამალ ფუტკას თავისი სპეციალური თავისი საწოლი ავეჯი აქვს უჯრედის სახით სადაც ის უნდა განვითარდეს მამალი ფუტკარი არაფერს არ აკეთებს ოჯახში მარტო ჭამს და ელოდება როდის მოახდეს გამრავლებას ოჯახი რომ ახალი დედა გაანაყოფიეროს და გაყვეს ჰაერში და წლის მთელი წლის განმავლობაში მამლები არ ცხოვრობენ აი მუშა ფუტკარი და დედა ფუტკარი ხო წლების განმავლობაში არის ოჯახში მუშა ფუტკრები კიდე პერიოდულად იცვლებიან ხო თაობათა წლის შედეგად მაგრამ მამალ ფუტკას აჩერებენ ხოლოდ აქტიური სეზონის ნახევრამდე მე უკვე გარეთაყრიან რატო აჩერებენ იქამდე იმიტომ აჩერებენ რომ მანამდე არის ღალა ბუნებაში მანამდე აჩერებენ და თუ ღალა აღარ იქნება მე უკვე იმას გარეთაყრიან ნესტარი აქვს მუშა ფუტკას დაუპატიჟებელი სტუმრებთან საბრძოლელად აქვს მაგრამ მამალ ფუტკას ბრძოლის საშუალება არ ჭირდება რატო იცი უქნარა და არამშრომელია და მტერი რატო ეყოლება მაგას არ აყავს მტერი რომ იბრძოლოს და თავი გადაირჩინოს და აი მუშა ფუტკას კი ძალიან ბევრი მტერი ყავს და ამიტომ ბრძოლის საშუალებაც არსებობს და თანდაცვის საშუალებაც გააჩნია მამალი ფუტკრები რა თქმა უნდა წლის პირველ ნახევარ რამდე არიან და მეორე უკვე მამლები არ არიან და თუ საჭიროება მოითხოვს და მამლების გაჩენა სჭირდება მაშინ იქნება გაქცეული მოღალი ფუტკრის მიერ კამანდა და იქ სხვანაირად მოუვლიან ამ და ფუტკას ზესაც ჩაუსხავენ პირში და საშუალებას მოძებნიან რომ მამალი გამოიყვანოს. ესე იგი ღალიანობის ტიპთან არის დაკავშირებული მამლის არსებობა. თუ ღალიანობა აღარ არის, მამლებიც აღარ იქნებიან. თუ შემთხვევით კარგი ღალიანობა გაჩნდება და რაღაცა დედაში აღიზრება ეს ინსტინქტი და შეიძლება კიდე იყოლიონ, მაგრამ დედას განსაკუთრებული სადედე უჯრედი აქვს და იქიდან რომ გამოდის დედა, აი კარგი ლამაზი დედა არის, ხო? გამოდის თვითონვე თავისი ყბებით გამოღრღნის ამ მსახურავს, რომლითაც არის დახურული და გამოდის დედა. გადავთე კიდე, აი აქ უკვე ცით მეტოქე დედების ბრძოლა არის მოცემული. ერთდროულად ერთი დედა კი არ იბადება, რამოდენიმე დედა იბადება, მაგრამ ბუნებრივი საერთოდ ფუტკრის ცხოვრება ხო ის აგებული რომ უნდა იყოს გამარჯვებული დარჩეს უნდა რა. ამიტომ დედებს შორის მიმდინარეობს მეტოქესთან ბრძოლა და რომელიც მოასწრებს შხამის შასხმას მეორეს ორგანიზმში ის ცოცხალი რჩება და ის კიდე უკვდება. განაყოფიერებული დედა მერე იწყებს უკვე კვერცხის დებას. კვერცხის დების დროს აი ხედავთ ეს არის უჯრედის ფსკერია ნაჩვენები როგორ არის ვერტიკალურად ჩასობილი ეს აქვეა კვერცხი. ის დედა გამოაყოლებს თან წებოვან მასას, რომ დააფიქსიროს ეს კვერცხი. მაგრამ ამ კვერცხში იყო არსებობს მური, ანუ ცოცხალი არსება, რომელიც უნდა განვითარდეს, რომ ბოლოს დედათ უნდა იქცეს. ხო სწორია. მეორე ეს არის ერთი დღისა. მეორე დღეს უნდა დაიხრება. ვეღარ იტანს ამ მოძრაობას, ვეღარ ფიქსირდება, გამიგეთ ეს ვერტიკალურ მდგომარეობაში და მერე დაწება. ეს არის სამი დღის საერთოდ კვერცხის სტადია. სამ დღეს გრძელდება, იქნება დედა, იქნება მუშა, თუ იქნება მამალი, მაგრამ სამი დღის შემდეგ იცვლება მომსახურეობის სფერო, საკვების მიწოდების და უკვე ნაწილდება ეს კვერცხი როგორი დაიბადოს, მუშა დაიბადოს, მამალი თუ სხვა. მამალ სხვანაირად ყვებავენ, მუშა სხვანაირად და სადედეს კიდე სხვანაირად ყვებავენ. აი გვერდით უჯრედებია მოცემული, ხო ხედავთ, ექვს კუთხა უჯრედებს აშენებს ფუტკარი და ამაში არის ჩადებული სათითაო თითო-თითო კვერცხი. მაგრამ ხანდახან ახალგაზრდა განაყოფიერებული დედა ერთ უჯრაში ჩაყრის ორს, ხანდახან სამს, გამიგეთ და ხანდახან ეშლება თქვენ მეფუტო ვემე ცრუდედა ხო არ გაჩდაო ცრუდედა მაგრამ ცრუდედა კი არ არის არსებობს ეგეთი დაბადება რომელსაც მე წაკითხავთ მაგრამ ახალგაზრდა და შეშალა ჯერ ვერ მოზომა ისე კარგად მაგრამ ეს ერთ დღეშივე და რამდენიმე საათშივე გამოსწორდება ეს შეცდომა აი ქვედა ზოლშუა ზოლში არის ჭია რომელიც ზის რძეში რძით იკვებება ჭი პირველ დღიდანვე ხო თქვით რომ კვერცხი არის სამი დღისა მე სამი დღეს რომ კვერცხიდან მური კარგად გამოვიდეს
ძა ფუტკარი ჩააწვეთებს ერთ წვეთს რომ დაურბილოს კანი, რომ კარგად გახიოს და გამოვიდეს შე და გამოიღე. და ხედავთ სურძეში ტივტიბეს ერთი დღე, ორი დღე, სამი დღის წია ძალიან უხვად კვებავენ იმითი, მაგრამ სამი დღის ჭიას უნვითარდება საღამოს და დილის მეოთხე დღეს პირის აპარატი. როგორც კი პირის აპარატი განვითარდება, ამ რძეს სულ ხაპავენ, გამიგეთ და ციცა ფუტკები უკვე გადადიან სხვა საკვებით გამოკვებას. ეს არის ჭეუნარები, თაფლის როგორ მუსკულატურა განვითარდეს, რომ ძლიერი გაიზარდოს, რომ ფრთები ჩამოუყალიბდეს, პარკი მოიქცეს და ასე შემდეგ. ქვევით კი მოცემულია აქეთ ქვედა ზოლში, აქეთ მარცხენა მხარეზე არის სამუშე უჯრედები. ხო ხედავთ როგორ არის გადალესილი ბარტყია. აქეთ კიდე სამამლებია. სამამლებში მამალი დიდია ტანად, თითქმის ორჯერ მეტია. თუ ერთნახევარი მაინც არის, ხო, მაინც არის მუშასთან შედარებით და იმ უჯრაში ვერ ეტევა, გამიგეთ და ამიტომ ფუტკარი წამოაშენებს ხოლმე, იმას აქვია სვანური ქუდივით სახურავზე და კუზიან ბარტყს ეძახიან ამას. უზიანი ბარტყი. იმ წუთში როგორც კი გასინჯავს სკაში ფუტკას და ხელად განირჩება სამუშე ბარტყი ამისაგან, რა ქვია. ეს იმიტომ, რომ თავი უჯრედში არ არის ჩადებული, არის სპეციალური სამამლე უჯრედები. სამამლე უჯრედში თუ ჩაგვერცხა, ნორმალურად იზრდება და არ აჩენს, მაგრამ როდესაც სამამლების დეფიციტია და ამ დეფიციტს ვინაჩვენებს, თვითონ მეფუტკრები ქმნიან. ცდილობენ, რომ მამალი არ აყავდეს, სამამლებს არ აშენებინებენ, მაგრამ ოჯახით ხოულობს მამალს და უჭერთ ხოლმე რაღაცა გზიდან აცდენა, რომ მოდი მამალი ხო უნდა მყავდეს, რომ სამუშე უჯრედში ჩადებიან, ჩადებიან დედას გაუნაყოფიერებელ, ანუ სამამლეკვეს და რომელიც არ ეტევა, იმას ცოტა დიდი ყალიბი უნდა.